მოგესალმები ფასონ მეგობრებო. ვინც ერთხელ მოიწოდა ჩვენ დღეს თბილისის საკრებულოს სტუმრობდა აზერბაიჯანელ და სომეხ პედაგოგებს და ასევე მოსწავლეებს და შეიქმნა ამიერკავკასიის ახალგაზრდა პედაგოგთა ასოციაცია. ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა, მაგრამ ამავე დროს ძალიან სასიამოვნო იყო იმის მოსმენა, რომ სტუმრებმა აღიარეს, რომ თბილისი არის ქალაქი, სადაც ისინი თავს ძალიან კარგად გრძნობენ და ეს გახლავთ ქალაქი, რომელსაც ისინი უყვარს. სასიამოვნოა, რომ ჩვენი მეზობელი ქვეყნის ჩვენივე ასაკის ბავშვები ჩამოდიან ჩვენთან და ჩვენ გვაქვს რამე ურთიერთკავშირი ამ ბავშვებთან, ჩვენ მეგობრობთ. მედი მაქვს, რომ ეს სიტუაციაც გამოგვისწორდა, შესაძლებელი იქნება, რომ უკვე რუსეთიდან ჩამოვიდნენ მეგობრები და ესევე აღნიშნოთ ჩვენი დაახლოება.